Так, ვამზადებთ უკვე ეს საქართველოში. აგე ისენი ორიც არის შენლანი ეს სხვა ქვეყანა. და ამას მოდით შეხედეთ. აი, აქედან დავუყენეთ ინგლისური ენა. ხარხნულად მაგას არ მოყვება, მაგრამ არის დამატებითი ხარჯი და მოყვება ეს მეორე გასაღები, პატარა. აი ესეთი მთავარი გასაღები, კარტა და თავისთავად ოფიციალური საბუთები, რითიც უნდა გამბაჟდეს ახალი ავტომობილი. რა მინდა რომ კიდევ ვთქვა, ახალ ავტომობილებს მოყვება ოფიციალური ორიგინალი საბუთი. ოფიციალური ორიგინალი და მეორადებს ყველას მოყვება მანქანების ტექპასპორტი, ოღონდ კოპიები, იმიტომ რომ მეორად მანქანას არც ერთს არ მოყვება ორიგინალი საბუთები, მოყვება კოპიები და ახალს აუცილებლად ახალი ორიგინალი საბუთები უნდა მოყვეს. ასე რომ მაგას ვაგზავნით, ეს არის Deepal 200 Max ტოპ ვერსია თავის ელემენტების სიმძლავრეში. საქართველომდე 21 500 სავარაუდო ჯდება ესეთი ავტომობილი, ძალიან მაგარია პლაგინ ჰიბრიდი, ყველას ურჩევ, სასწაული ავტომობილია დროებით.